კოშკას და გურამ ჯინორიას რესტორანში სხედან გივი ინწყილველი, ომგერ კაკაურიძე და ზახარიჩი. კუკუ, გავიდა მატარებელი. აი, მაგ მომენტში წავიდა. ვნახოთ თან ეს ეპიზოდი. წავიდა. რაო? არა. ამ ჭიქით შენ გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. გაიხარეთ. ჩიმჩიურს არა? ამ ხალხს იცი რა გონია? ლიჩნად მე ყველაფერი შემჩებაო. ხო, სხვას დაიჭერენ, მაყუდს დააწერენ, ჩახდიან. მე ვერა, იმიტომ რომ მე მაგარი ბიჭი ვარო. გაიგე? ხო, გავლენიანი, მაყუთიანი და ტრაკიანი. მე რა უცებ ყველაფერს რო დაკარგავენ, ფილოსოფოსობის იშტაზე მოდიან, გაიგე შენ და აუ ხელოვნებაო ბიჭო და პოეზიაო და გარმონიაო და ბიჭო უცებ გახსენდებათ თავის ტრუსიკის ძმაკაცი უპატრონოდ მიტოვებული მამი და ეიფორიაში მოდიან გიждდებიან, მაგრამ ვერ ხვდებიან, უკვე გვიან არის ჯიგარო. კუკუ, გავიდა მატარებელი. ადრე უნდა იფიქრონ მაგ ტრაკებმა.